რიგითი ჩინოვნიკის განსხვავებული პოლიტიკური შეხედულება ქართული დემოკრატიის პრინციპებთან შეუთავსებელია. ქართულ ოცნებასთან ურთიერთობა პარლამენტის კომიტეტის თანამშრომელს შესაძლოა სერიოზულ უსიამოვნებად დაუჯდეს. პარლამენტის აპარატში ადასტურებენ, რომ საჯარო მოხელეებს უფლება აქვთ ჰქონდეთ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები, თუმცა უმრავლესობის წინააღმდეგ გამოსვლა მაინც შეუსაბამოდ ითვლება. ნინო ქავთარაძე პარლამენტის ერთ-ერთი კომიტეტის წამყვანი სპეციალისტია, პარალელურად კი ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობს. კანონის შესაბამისად საზოგადოებრივ ორგანიზაციაში მხოლოდ არასამუშაო საათებშია დაკავებული და ანაზღაურებას არიღებს. ამის მიუხედავად აპარატის ხელმძღვანელებთან უსიამოვნებას მაინც ვერ ასცდა. გაფრთხილება იყო მიუღებელი ფორმით, მე არ მივიღე ეს გაფრთხილება და არც არასდროს არ მივიღებ, რადგან მე დარწმუნებული ვარ, რომ მემსახურები ჩემ სახელმწიფოს და არა ჩემი ქვეყნის ხელისუფლებას. მე გავაგრძელებ იმ საქმეს, როგორც აღნიშნე, რაც დაიწყე 2004 წელს და ეს იყო ადგილობრივი დემოკრატიის დამკვიდრება საქართველოში. ადგილობრივი დემოკრატია პარლამენტის კომიტეტში განსხვავებულად ესმით. თავმჯდომარის მოადგილე ფიქრობს, რომ ჩვენ არც ამერიკელები ვართ, არც ევროპელები. ქართული დემოკრატია კი ასეთია. რაღაც შეუსაბამობა არის, რომ აპარატის რომელიმე თანამშრომელი ასე აშკარად გამოდიოდეს, ვთქვათ, უმრავლესობის წინააღმდეგ პარლამენტში. რაღაც საქართველოში არ არის ეს სტანდარტები ჯერ. და საერთოდ მე არასერიოზულად მიმაჩნია ამ თემებზე საუბარი დღევანდელ საქართველოში. პარლამენტარის ლოგიკა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში კანონთან შეუსაბამოდ მიიჩნევენ. თამარ ჩუგოშვილი ორმაგ სტანდარტებზე საუბრობს და მართველ პარტიას უახლოეს წარსულს ახსენებს. წინ არჩევნებში მაგალითად ძალიან ბევრი საჯარო მოხელე, ათასობით საჯარო მოხელე იღებდა შვებულებას და პირდაპირ ან მთლიანად იყო ჩართული მართველი გუნდის სასარგებლოდ აგიტაციის პროცესში. ანუ თუ მაშინ ეს დაშვებულიყო და თუ ეს არის დაშვებული მართველი გუნდის სასარგებლოდ ან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ, რა თქმა უნდა ეს არის დაშვებული ნებისმიერი სხვა პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდაც. ახალგაზრდა იურისტები მიიჩნევენ, რომ ვიდრე საკანონმდებლო ორგანოში კანონით უზრუნველყოფილი უფლების მსგავსი ინტერპრეტირება ხდება, ქართულ დემოკრატიასა და რეალურ დემოკრატიას შორის ყოველთვის რაღაც შეუსაბამობა იქნება.